ოლში 50 წლის მამაკაცმა 17 წლის გოგონა მოკლა ცხედარი კი გადამალა. სამართლ დამცველებმა დანაშაულში ეჭმიტანილი პიროვნება დააკავეს შინა გასაკვირთა სამინისტროს ინფორმაციით დაკავებულმა 19 მარტს მოკლა მეზობელი 1997 წელს დაბადებული გოგონა ცხედარი კი დამალა. სამართლ დამცველებმა მოკლ გოგონას ცხედარს მომხდარი და რამდენიმე საათში მიაკვლიეს ეჭმიტანილი ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. გამოძიება დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი განზრახ ყველობის ფაქტზე მიმდინარეობს. თემაზე ჩვენი გადამღები ჯგუფი მუშაობს და რეპორტაჟს 8 საათი ან გამოშვებაში ნახავთ. ესეთი შემზარავი მკვლელობა არ მინახია, ჩემ ხელში გაზრდილი 17 წლის ბავშვი თავის აბანოში მოკლა, ყელი გამოჭრა, გაუპატიურა და დაწვა და დამარხა მერე ეზოში. პირველ რიგში მოვიდეს შინაგან საქმეთა მინისტრი, ჩამოვიდეს ქვემო ქართლში. ჩვენი ნებით არის ეს მთავრობა მოსული, ხალხის ნებით მობრძანდეს, გაიგოს აქ რა ხდება. ეს არის შემზარავი, ეს არის საშინელი ტრაგედია. ამას არ მე გასასამართლებელი აღარაფერი აღარა აქვს. მოგცენ თუ არა და გადავკეტავთ ტრასას. მთელი რამე ემუშავეს ბიჭებმა და გაახსენეს საქმე, დაპატიმრებულია და გაკეთებულია ყველა ღონისძიება და ეხლა დანარჩენი რა რო არ დაეპატიმრებინა და არ მუშაობდნენ და მეყურადები რაც მაშინ შეიძლება რომ რაღაც ის მოხდეს. ყველაფერი გააკეთა, ხო და ყველაფერს აკეთებენ და ძალიან ხოთ ეხლა დანაშაულს უნდა უმატებთ. ხო ის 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 რო აღარ არის რომ ლინჩის წესით გავასამართლოთ.